საქართველოს სატრანზიტო სფეროში ევროკავშირის სისტემის წევრობისთვის ემზადება. Ახალი კომპიუტერიზებული სატრანზიტო სისტემის დანერგვა ეროვნულ დონეზე საქართველო მიმდინარე წლიდან დაიწყო. 2024 წლიდან კი იგეგმება ამ სისტემის საერთაშორისო დონეზე დანერგვა, რაც საერთაშორისო გადაზიდვების განმახორციელებელ კომპანიებს შესაძლებლობას მისცემს საქართველოს საბაჟოზე წარდგენილი ერთი ტრანზიტის დეკლარაციით და ერთი გარანტიით შეუფერხებლად განახორციელონ ტვირთების გადაზიდვა, როგორც ევროკავშირის, ასევე საერთო ტრანზიტის კონვენციის წევრ სხვა ქვეყნებშიც. ჯამში საუბარია 36 ქვეყანაზე, რაც კიდევ უფრო ხელს შეუწყობს ტვირთის უსაფრთხო და სწრაფ გადაადგილებას. Იმისთვის, რომ საქართველო ევროკავშირის სატრანზიტო ოჯახის წევრი გახდეს, ევროკავშირი საქართველოს 2.5 მილიონ ევრომდე საგრანტო რესურსით დაეხმარა. Სისტემა სატესტო რეჟიმში ჩართულია, თუმცა გამოწვევაა კერძო სექტორის აქტიურობა, რაც როგორც შემოსავლების სამსახურში განმარტავენ, მთავარია იმისთვის, რომ უკვე მომავალ წელს ევროკავშირმა საქართველოს საერთო სატრანზიტო კონვენციასთან მიერთების გადაწყვეტილება მიიღოს. Ai am sistemit, kechnebat, eseti, fantasticul, șesat, lebluba, domnul, mi s-a șuleba, s-a zgoro, erti documentit, erti garantit, omul s-a tkven, moi povet, sakartoloși, eskven, sakonanit, ai rot, s-a dat knebat, euro, kavșuși, a neftas, kvehnepsi, a turkeci, a sarto tranzitis, konucis, a kvehnepsi, eskven, mi a se, balkanitis, kvehnepsi. Hvala perim za dali, anu, kčirdeba, maximalul, tekerzo sectorul, čartuloba, testerebi, kčirdeba, finansori sectorul, čartuloba, garantiebis kutkhit da ase vtkvat chven qolmaidat garemo shekneli gvak rogor samartleblebis sainformatsio tehnologiebis kutkhits ase ro ertaderti gvirdeba kerzo sektorebiskan kerzo sektoris tsarmamdleblebiskan shesabamisi aktivoba საბაჟო პროცედურების ევროპულ რეგულაციებთან დაახლოება ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის კონცეფციის იმპლემენტაციასაც გულისხმობს. Ახალი სტატუსი კომპანიებს გამარტივებულ საბაჟო პროცედურებს თავაზობს. Კერძოდ, ავტორიზაციის მფლობელის მფლობელობაში არსებული საქონლის მიმართ საბაჟო ფორმალობების განხორციელებისას მცირდება საქონლის ფიზიკური დათვალიერების და დოკუმენტური შემოწმების სიხშირე, ხოლო საბაჟო გაფორმების პროცედურები პრიორიტეტული წესით სრულდება. Სამწუხაროდ, ეს სტატუსი საქართველოში მხოლოდ 8 კომპანიას აქვს. Შემოსავლების სამსახურის საერთაშორისო ურთიერთობათა დეპარტამენტის ხელმძღვანელის თქმით, ბიზნესის აქტივობა ამ შემთხვევაშიც დაბალია. Va economicuri operatori cu sam statusis în comne, arare să nu s-am scăut inițiative actuiba. Acat si give probleme cu Radgan Sabajul Ziari, colapel gamartie buli, Radgan colapel martiva torțel deba, sotep șorțel deba, electronat hoho horțel deba, distanțiu urat. Talian tabali interesiaru, autor ze buli economicuri operatori status miros, economicul ma operator ma, evro ca și ei, ci trasgobneba. Ruva economicul operator tu caut mașini, urtier tahiere bis interesi sadari. Ramul aparat e pe unde dai scoscui, ca nu vreau să sac, ruva statusul scone operator, se garga cu interes. Roza gekne, bet sac, mari sirau de domnul, a fost ateul, roza gekne, mașini, mobzandi, da, mașini, gavi gepru, ai tu gang cu interesi, da, și ai văzut tebe, trebuie să mă aparat e pe dahuit scot. Შემოსავლების სამსახურში აცხადებენ, რომ ბიზნესთან არაერთი საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. Თუმცა, კერძო სექტორის შეფასებით, მთავარი პრობლემა, რის გამოც ბიზნესი არ აქტიურობს, შესაბამისი ინფორმაციის ნაკლებობაა. Ამდენად ძალიან კარგი სიახლეა, მაგრამ ერთადერთი ამას, ერთადერთი არა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ხელს უშლის, ეს არის ბიზნესის არაინფორმირებულობა. ინფორმაციის ნაკლებობა არის მთავარი მიზეზი. Რა თქმა უნდა, ყველა კომპანიამ შეიძლება ვერ დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რაც არის წაყენებული ავტორიზებული ოპერატორის მიმართ, მაგრამ პოტენციურად ბევრი კომპანია უნდა იყოს საქართველოში, ვისაც ეს სტატუსი ალბათ უნდა აინტერესებდეს. Meti informirebuloba, ese rotkvat, am sakitkhis irgvliv, albat kide upro met interes gaachens, anu am statusis mimat. Gaxteba tu ara sakartvelos saerto satranzito konventsiis tsevri sakhelmtsipo amkhrev kveqnis mier gatarebuli reformis progress, evrokavshiri momaval tsels sheaphaseps.